საღამო მშვიდობისა ჩემო კარგებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ორშაბათი დღის პროგნოზი. მოდით ნახოთ აბა როგორი დღე იქნება თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში ორშაბათი დღე. ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე ჩემთან ერთად. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც ვისაუბრებ, ვიზედაც წამოვა ინფორმაცია ტაროდან. ორშაბათი დღე თავისი პოზიტიური და ნეგატიური ასპექტებით. თქვენს თვალწინ ვიღებ არგანებს, რომ არ ქონდეს რაღაც გაყალბებას ადგილი. თქვენს თვალწინ პირველი ვარიანტისთვის ვნახოთ აბა როგორი დღე იქნება ორშაბათი დღე პირველი ვარიანტისთვის. ეს სამი არკანი იძლევა ინფორმაციას იმის შესახებ, რომ ჩანს ფლირტი, სიყვარული, გრძნობები და ამ გრძნობების შენარჩუნებისთვის რაღაცა ძალისხმება, რაღაც მოქმედება. შეიძლება ეს მოქმედება მოიაზრებოდეს ეშმაკობაც, დიპლომატია, ყველაფერს აკეთებთ თქვენ იმისათვის, რომ შეინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. მოდით ნახოთ ჩაფიქრებული პიროვნება. ახლა გადავიდეთ პირად ურთიერთობაზე. პირდაპირ ამოვიდა ორშაბათი დღე და პირადი ურთიერთობა. მოდით შევხედოთ აბა როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას აი ამ პიროვნებასთან. დიბატონო, მინდა გაჩვენოთ ამ პიროვნებასთან მეტი. რო ვთქვი, ამოვიდა კიდევაც გრძნობები ამ პიროვნებიდან. თვითონ ეს პიროვნებაც მთლიანად გრძნობებშია, ეს არის თასების მეფე. და ამ პიროვნებასთან დაკავშირებით აი ნახეთ ნაბიჯებს დგამს თქვენკენ ეს პიროვნება და გრძნობებით, ნუ აი წარმოიდგინეთ თეთრ ცხენზე ამხედრებული ასე ვთქვათ მამაკაცი, უფლისწული თუ რა ვიცი ხა, როგორ ვთქვათ. თქვენთვის სასურველი, თქვენთვის სასურველი პიროვნება, ვინც გაქვთ ჩაფიქრებული, ასე ვთქვათ. და თქვენი მონდომება, რომ ეს ურთიერთობა ბოლომდე შეინარჩუნოთ. ნახოთ აბა, აქვე შევეკითხოთ ახლა, რამდენად არის პერსპექტივა? რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ თქვენ შეინარჩუნებთ ამ პიროვნებას? Ну, ძალიან ზოგადად ვსაუბრობ, ხომ ხვდებით, იმიტომ რომ ეს არის საჯარო გაშლა. ხა ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა, ბევრზე რეზონირდება, ბევრზე არა. პერსპექტივა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ შენარჩუნდეს ეს ურთიერთობა? არის დიდი პერსპექტივა. აი ნახეთ. დიდი სულიერი ზეიმია თქვენი. და გამარჯვება, შეიძლება ითქვას ტოლფასია ქორწილის ხელა რაღაცა სიხარულის. აი ესეთი არკანი ამოვიდა აი ამ შეკითხვასთან დაკავშირებით. პირველი ვარიანტისთვის ორშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს პირად ურთიერთობას ტარო. კარგით, გადავიდეთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ორშაბათი დღისთვის. ორშაბათი დღის ინფორმაცია. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. ორშაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ტარო თქვენს ფინანსურ მდგომარეობას? ესეც გამოვიდა. ეს ფინანსური მდგომარეობა. რაზედაც თქვენ ნერვიულობთ, ჩემო კარგო, არაფერი არ გაქვთ სანერვიულო ფინანსებთან დაკავშირებით, გაივლის ეს ყველაფერი და გამოიდარებს, ასე ვთქვათ, წარმატებისკენ და თქვენს ხელთ არის ეს რაღაცა საშუალებები, რითიც არეგულირებთ ამ თქვენს ფინანსებს, ამ თქვენს
ფინანსურ კალათას, ასე ვთქვათ, თქვენს ბიუჯეტს, თქვენს ხელთ არის ეს საქმე და არ არის გამორიცხული, რომ ვიღაცა გეხმარებოდეთ, იცით? არ არის გამორიცხული. ეს არის მამაკაცი. მამაკაცი, რომელიც მხარში გიდგათ ფინანსურად. მოდით ნახოთ შემდეგ, მთელი წელიც მოდი ბარემი ვაყოლოთ ესევე და გავცდეთ ახლა მარტო ერთ დღეს. ორ შაბათით ნუ შემოვიფარგლებით, არ არის საინტერესო. რახან აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა აქვე, აბა ნახოთ, ესე იგი როგორი განვითარება ექნება ამ თქვენ ფინანსურ რაღაც აი ესეთ შემოსავალს, წარმატება იქნება თუ რა იქნება. აი ნახეთ, განახლება საჭიროებს თქვენი საქმიანობა. აუცილებელია ეს განახლება. და რაღაც ახალი ელფერი, რაღაც ახალი კრეატიული აზრი, მოიფიქრეთ რამე, რაღაც ახალი სიახლეები. ახალი სიახლეები. არ არის გამორიცხული, რომ ამ ახალ სიახლეებთან ერთად მოვიდეს თქვენთან ახალი რაღაცა ესეთი რომანტიკული გრძნობაც. არ არის გამორიცხული. თუმცა პირად ურთიერთობაში გამოჩნდა კარგი ურთიერთობა. ნახოთ, შეხედეთ აბა როგორ რეზონირდება ეს ინფორმაცია. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის ჯანმრთელობა. აბა ნახოთ ორ შაბათი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს. Таро, როგორ ხედავს? თქვენი ჯანმრთელობა მშვენივრად გამოიყურება, მხოლოდ ემოციური ფაქტორები, რაღაც ემოციური სტრესები ძალიან მოქმედებს თქვენზე. და ამიტომ მაგ დროს, როცა იცით, რომ აი ესე მოქმედებს თქვენზე ეს რაღაცა პატარ-პატარა ემოციები და რაღაცები, ძალიან ხოლმე მიაშველეთ თქვენ თავს რაღაცა დამამშვიდებელი. დამამშვიდებელი ყველაფერი ისე, ყველაფერი ნორმალურად არის და კარგად არის. შემდეგ, ეს არის პირველი ვარიანტისთვის ინფორმაცია. შემდეგ, რასაც თქვენ გეგმავთ ორ შაბათი დღისთვის, აბა ნახოთ, როგორ ხედავს ტარო აი ამ თქვენს ჩანაფიქრს. როგორ ხედავს შემოკარგავ ნახოთ აბა ამ თქვენ ჩანაფიქრს. ორშაბათი დღისთვის თქვენი ჩანაფიქრი. ორშაბათი დღისთვის თქვენი ჩანაფიქრი. ორშაბათი დღეს წდება თქვენი დაოჯახების თუ რაღაც აი სერიოზული საუბარი მიდის. სერიოზული, აი გაიასნება ხდება რა, მოკლედ კონკრეტული ადამიანის გრძნობების მიმართ, კონკრეტულ ადამიანთან შეიძლება იყოს დიალოგიც და გარკვევა აი ამ სიტუაციის ბოლოს რა უნდა. აი თქვენ გაინტერესებთ აი ესეთი რაღაცა შეკითხვა, შეიძლება დაუსვათ კიდევაც ასეთი შეკითხვა. და აბა ნახოთ, რა პასუხს მიიღებ და როგორ განვითარდება ეს სიტუაცია. ეს სიტუაცია როგორ განვითარდება? საქმე იმაშია, რომ ასე იგი ვიღაცა პიროვნება, მესამე პიროვნება რაღაცნაირად უშლის თითქოს ამ ურთიერთობას ხელს. აბა რამდენად არის პერსპექტივა, რომ ისე იყოს, როგორ თქვენ გინდათ? აქაც ამოვიდა იგივე არგანი, რაც პირად ურთიერთობაში, აი წეღან პასუხი ამოვიდა იქ. პირად ურთიერთობაში აქაც ამოვიდა იგივე არგანი. თქვენი გამარჯვება ჩანს აქ. პირად საკითხებთან დაკავშირებით. თქვენი გამარჯვება. აი ნახეთ, ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს მიმართ ძალიან ესე დგას დადებითად, რაღაც შეიძლება საჩუქარიც მოგართვათ. ძალიან ისეთ ემოციებს გამოიწვევს, ძალიან ბედნიერ ემოციებს გამოიწვევს თქვენში. აი ნახეთ, პირდაპირ მიანიშნებს ოჯახის შექმნაზე ეს არგანი. არგანებს ვიღებდი სპეციალურად თქვენს თვალწინ. რომელიც არ გქონდეთ, რომ მე რაღაც სპეციალურად ვიღებ და ვალაგებ ლამაზ-ლამაზ გულის გასახარ არგანებს. აი შემოკარგებო, აი ესე გამოიყურება, აი ეს. ნახეთ. აი თქვენი გამარჯვება.
აი ამ ჩანაფიქრზე. ორშაბათი დღის სიტუაცია ეს. კარგი, გადავიდეთ ახლა მეორე ვარიანტზე, მეორე ვარიანტსაც ხოლმე. აბა ვნახოთ. მეორე ვარიანტი გველოდება ახლა. ვიზიტაც არ რეზონირდა ეს პირველი ვარიანტი, ახლა ელოდება მეორე ვარიანტს. აბა ვნახოთ. რამდენად რეზონირდება ეს მეორე ვარიანტი. ადამიანებზე, ვინც ახლა მელოდებიან მე დიდი ინტერესით. ორშაბათი დღის პროგნოზი, ორშაბათი დღის ინფორმაცია. მოდით ზოგადად, როგორ ხედავს აბა ორშაბათ დღეს მეორე ვარიანტისთვის. ორშაბათი დღის ინფორმაცია მეორე ვარიანტისთვის. ჩემო კარგო, ორშაბათ დღეს შეიძლება პირად ურთიერთობაში არ გაგიმართოთ, მაგრამ სამაგიეროდ ფინანსებში გიმართლებთ უმაღლეს დონეზე. რაღაცა ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, აი რაღაცა კარიერული თვალსაზრისით, რასაც თქვენ გეგმავთ, რის დაწყებასაც აპირებთ, რაღაცა საქმის წამოწყებას. აი ხელი მოგემართებათ, არ ვიცი, უმაღლეს დონეზე. თუ თქვათ, ჯერ ძვრები არის მის არაფერი, აი ნახეთ, მონეტების ტუზი არის თქვენკენ და გზაჩ გამოსწება და ყველაფერი. მოდით ახლა გადავხედოთ, როგორ არის პირადი ურთიერთობის საქმე მეორე ვარიანტისთვის. პრემიერა შედგება ხვალ ორშაბათს დილის 9 საათზე თბილისის დროით. მიმდინარეობს წინასწარი ჩაწერა ვიდეოსი. ვიდეო დაუმონტაჟებლად აიტვირთება YouTube-ზე და ამას თქვენ ნახავთ, კიდევ გემეორებთ ორშაბათ დღეს. ესე იგი, მეორე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა. როგორ ხედავს? მეორე ვარიანტისთვის პირადი ურთიერთობა. აი ნახეთ, რაღაც მადლი. სამყარო გვერდით გიდგათ, ჩემო კარგო, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, თქვენს გვერდით არის სამყარო. რაღაც არჩევანის გაკეთებას ვერ ახდენთ, რაღაცა ფიქრობთ, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ. რაღაც თვითონ საჭიროებს ეს ურთიერთობა, რაღაც წახმარებას, დახმარებას, რაღაცნაირად თქვენი მხრიდან თვითონ ფინანსური ინტერესიც აქვს ამ პიროვნებას, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. და ეს თქვენ რომელმაც არ იცით, როგორ მოიქცეთ ამ ურთიერთობაში. მაგრამ იცით რა არის, მე მგონი ეს თქვენი მხრიდან რაღაც უფრო ხელოვნურად რაღაც ამძიმებთ, თითქოს არ არის ესეთი მძიმე სიტუაცია, როგორც თქვენ ამძიმებთ. არ არის ესეთი სიტუაცია, სამყარო თქვენს მხარეს არის. აგერ პიროვნება თავისთავის არის. თავის საქმეშია, სერიოზული პიროვნება, შემდგარი პიროვნება და თქვენ რაღაცას ითხოვთ. რაღაცა პრეტენზიები გაქვთ. ამ პრეტენზიებს რო ვერ იმაყოფილებთ, მე ცუდად ხდებით და რაღაც აი ფიქრები გაქვთ, რაღაც ესეთი ძალიან დამდგუნველი. განთავისუფლდით ჩემო კარგო ამ ფიქრებისგან. ტაძრისკენ ზურგშექცევით გახართ, რატომ? აბა ვნახოთ ამ პიროვნების ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ. ეცით რა არის, ნახეთ, ამოვიდა აი აქ ხუთიანის მონეტები. ამ პიროვნების ფიქრები და გრძნობები თქვენს მიმართ. თუ ამ პიროვნებას თქვა გრძნობები გაუცილდა და გაუნელდა, მე მგონი აქ თქვენ უნდა იყოთ მიზეზი. თქვენ უნდა იყოთ მიზეზი, რაღაც მაპატიეთ, მაგრამ რაღაც თითქოს ზედმეტი მოგივიდათ ამ პიროვნებასთან, იცით? ზედმეტი. შეიძლება გრძნობები კი არა და უფრო რაღაცა მის პირად ცხოვრებაში შეჭრა, შეიძლება იჭიანობა, მოკლედ აი შეაწყინეთ თავი, მოაწყინეთ თავი.
რაღაც აი ესეთი სიტუაცია. მოაწყინეთ თავი, მობეზრდა ამ პიროვნებას, აი ეს ურთიერთობა. მოდით ნახოთ, აბა პერსპექტივა თუ არის, რომ შემოტრიალდეს ეს ურთიერთობა, აბა ვნახოთ. სათქვენოთ ვიძახი მე. სათქვენოთ ვიძახი, რომ იქნებ შემოტრიალდეს ეს პიროვნება თქვენს მხარეს. ნუ იცით რა არის, თქვენ ამ ადამიანისთვის სერიოზული მნიშვნელობა გაქვთ მის ცხოვრებაში, როგორც ქალს. მნიშვნელოვანი ადგილი გიჭირავთ. Ну, рагацнерат უნდა გამოასწოროთ ეს სიტუაცია. უნდა გამოასწოროთ. აბა, ნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. რაღაც პიროვნება თითქოს გარიდებთ თავს. გარიდებთ თავს ეს პიროვნება გასვლა უნდა რაღაც ამ თითქოს კონფლიქტად მოიაზრება მისთვის აი ეს ურთიერთობა თითქოს შეწუხდა. რაღაც არაკომფორტული ზონაა თითქოს. არაკომფორტულ ზონად იქცა ეს სიტუაცია. არ არის გამორიცხული, რომ ამ პიროვნებას ოჯახი ყავდეს. არ არის გამორიცხული. და შეიძლება ესიც არის მიზეზი. თქვენ თქვენსაც ითხოვთ, საკუთარი ცოლი თავისას ითხოვს და მოკლედ აი ესია და ამ გასმეგედი რა გააკეთოს რა ქნას, ხო? მოდით, აი ეს იყო მეორე ვარიანტი. რაღაც აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა. და ეს საჯარო გაშლა, ეხლა ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია. ვიღაცებზე არა. მოდით ნახოთ ეხლა მეორე ვარიანტისთვის, როგორ ხედავს კარიერა, წარმატება, ფინანსები, ბიზნესი, ნახოთ აბა სამსახური. აბა ნახოთ როგორ ხედავს. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, სამსახური თქვენი. მე ძალიან კარგად ამოხვედით. ძალიან კარგად ამოხვედით ფინანსებთან დაკავშირებით. კარიერული წარმატება, წინსვლა, აი ენერგიები, ისეთი ცეცხლოვანი ენერგიები ჩანს. კარიერა ფინანსებთან დაკავშირებით, აი მონდომებული, კრეატიული, სიტუაციას რომ მთლიანად ფლობთ, აი კარგად მართავთ სიტუაციას თქვენ ჯგუაზე, როგორც გინდათ ისე. ფინანსებში და აი ამ სამსახურში ძალიან კარგად გრძნობთ თქვენ თავს, როგორც თევზი წყალში ისე. შემდეგ ჯანმრთელობა. მეორე ვარიანტზე საუბრობთ. ორშაბათი დღის პროგნოზი. იმდინარეობს ვიდეო ჩაწერა, საჯარო გაშლა, ორშაბათი დღის პროგნოზზე. პრემიერა გამართება ორშაბათ დღეს თბილისის დროით დილის 9 საათზე. ჯანმრთელობა. თქვენი ჯანმრთელობა ვნახოთ. ჯანმრთელობას მიაქციეთ ყურადღება. ნიჭიერებათა ცვლა, ზედმეტი წონა. ზედმეტი წონა, თირკმელების შარცასქესო პრობლემები. მიაქციეთ ჯანმრთელობას ყურადღება. დამძიმებული ხართ. შემდეგ და ორშაბათი დღის ჩანაფიქრი მოდით ნახოთ, აბა როგორ ხედავს ორშაბათი დღის ჩანაფიქრს, რასაც თქვენ გეგმავთ, აბა მეორე ვარიანტის ხალხი. რასაც თქვენ გეგმავთ მეორე ვარიანტის ხალხი ორშაბათ დღეს, აბა ნახოთ როგორ ხედავს ტარო ორშაბათ დღეს თქვენი ჩანაფიქრის ასრულება, შესრულებას, აბა ნახოთ. რა სიტუაცია არის, რას ფიქრობთ, რას გეგმავთ ორშაბათ დღეს, ნახოთ. ორშაბათ დღეს. ორშაბათ დღეს ჩემო კარგო, ეს იქნება საუბარი როგორც ფინანსურ საკითხებზე, ასევე თქვენს რომანტიულ პირად საკითხებზე დაც. იცით ამ ეტაპზე გულახდილად უნდა გითხრათ, რომ პირად საკითხებში არ გიმართლებთ. თქვენ უფრო გიმართლებთ ფინანსებში ჩემო კარგო და რა გავაკეთო. ფინანსებში უფრო გიმართლებთ. ფინანსებში თქვენ ხართ გამარჯვებული დღეს. მაგრამ აი პირად საკითხებში დღეს არ გიმართლებთ, ამ ეტაპზე არ გიმართლებთ. პირად საკითხებს რაც შეეხება, პირადი საქმეები, პირადი საკითხი დამთავრებულია ამ ეტაპზე და ახალი დასრულებულია, ახალი დასრულებული. თქვენთვის არ არის დღეს, არ მოიაზრება ეს პირადი ურთიერთობა. რაღაც თითქოს ცოტახანს ისვენებთ კიდევაც რაღაც აი ამ პირად საკითხებზე ფიქრებისგან ისვენებთ და მთლიანად გადართული ხართ აი რაღაც ფინანსებზე.
აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ჩემო კარგებო, ორ ვარიანტად, ორ შაბათი დღის პროგნოზი. თქვენთვის გაიშალა. თქვენთვის გაიშალა ტარო რაიდერი, კლასიკური ტარო. და ზოგადად, ნუ მშვიდობიანი ინფორმაცია იყო პირველ ვარიანტში, თუ გაუმართლა უმართლებთ პირველ ვარიანტელებს პირად საკითხებში, მეორე ვარიანტში უმართლებთ უფრო ფინანსებში. თუმცა პირველ ვარიანტს იცით, ისე გამოჩნდა იქ რაღაცა, თითქოს რაღაცა ისეთი ფლირტი გამოჩნდა, მიუხედავად იმისა, რომ პირად საკითხებში სერიოზული ურთიერთობა იყო, მაგრამ მერეც ჩანს კიდე ვიღაც რაღაც ესეთი რომანტიული რაღაც ურთიერთობა ჩანს და გაცნობად შეიძლება ითქვას, ვიღაცა შეიძლება გამოჩნდეს პირველ ვარიანტში, ვამბობ. ხო, მოგლედ აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა ორ შაბათი დღისთვის. თქვენ მიიღეთ ინფორმაცია ორ შაბათი დღისთვის. თქვენ ამ ინფორმაციით ხართ უკვე შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. წინასწარ თქვენ გეცოდინებათ, როდის რა, რანაირად როგორ მოიქცეთ, თქვათ, რაღაც სიტუაციაში. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დალაიქეთ. ეს არის აუცილებელი, როგორც ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. თქვენ მიიღეთ ინფორმაცია და თქვენ დალაიქებთ ვიდეოს. აი ასეთ სიტუაციაში სხვა საშუალება თქვენ არ გაქვთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლას, აი იქ უკვე სხვა სიტუაციაა. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, სადაც წერია ჩემი ტელეფონის ნომერი. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ და მიმესიჯეთ. ამოირჩიეთ რომელიმე აპლიკაცია, რომელიც გააწყობთ, Skype, Viber, WhatsApp, თუ Messenger. მომწერეთ იქ და დათმულ დროს ვიდეოს არით და უკავშირდებით ერთმანეთს და გავშალოთ ტარო თქვენი შეკითხების საფუძველზე და ამავე შეკითხებზე მიიღებთ პასუხებს. აი ასეთნაირად ხდება პერსონალური გაშლა. რა შეეხება ჩვენს დღევანდელ საუბარს, მივიდა დასასრულამდე და მინდა დროებით დაგემშვიდობოთ, გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და წარმატებული და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს. ორ შაბათი დღე ჩემო კარგებო. თვითმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.